შენი აზრით ცილა უფრო მეტი მჭირდება თუ ნახშირწყალი? ნახშირწყალი მეტი მჭირდება დღის განმავლობაში. რომ მიშვებ სადღაც რომ ფილტვები ხელში უნდა მეჭიროს, ეგ იმას ნიშნავს, რომ სითხისგან ვიცლობი. იმიტომ რომ ისე ვუფლიანობ, რომ 5 პირსახოცი თან მოაქვთ ჩემთვის. მარტივი კალკულაციაა, ვარჯიშის თითო საათზე დავამატო 9 ლიტრა სითხე. ვარჯიში მან რა როლს ამაშობს? რამდენით მეტ კალორიას წოვს ჩემი კუნთი? 1 კილოგრამი კუნთური მასა, რომ დავიმატო, დღის განმავლობაში დავწოვ 14 კალორიით მეტს. ყველა წონის კლუბაზე ლაპარაკობს, როდესაც არიან ადამიანები, ვისაც წონის მატების პრობლემა აქვს. ანუ ექსტრემალური შემთხვევები არსებობს, სადაც არაჯანსაღ ვეგანურ ან ვეგეტარიანულ დიეტას მივყვები. არაჯანსაღი რას ნიშნავს? ანუ მე თუ ცხოველ პროდუქტებს არ ვიღებ, დიდი ალბათობა არსებობს თუ კვებას არ დავაკვირდი, ნუტრიენტების დეფიციტში წავიდე. მეორე ნაბიჯი არის ხოლმე, რომ მე გაზიანს აღარ ვსვამ. ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ ბორჯომი და მინერალური წყლებიც ამოსაღებია რაციონიდან. იმიტომ რომ გასუქებს. ანუ იმიტომ შევდება, რომ კალორიების დეფიციტში ვარ თუ იმიტომ შევდება, რომ მომინდა და გამახსენდა და მომენატრა. უფრო მეტად იმიტომ რომ მომინდა გამახსენდა და მომენატრა. თუ ერთი კრიტიკა. Mr. Nutrition. წონის კლუბის გზაზე ამბობენ ხოლმე რაღაც პირველ ნაბიჯად, რომ ცომეული ამოვიღე აღარ ვჭამ, ამდენი ხანი აღარ მიჭამია და ბიჭო მეტყობა. დავიკელი. რა შემთხვევაშია ხოლმე სწორი, როცა ამას ამბობენ და რა შემთხვევაში შეიძლება არასწორი იყოს? საერთოდ რა ხდება ამ დროს? ცომეულის ამოღება არის პირველი ნაბიჯი ისეთი ადამიანის, რომელსაც უნდა სწრაფი შედეგი მიიღოს. თან მარტივი ნაბიჯია. ხშირად სწორია, იმიტომ რომ როცა რეალურ ადამიანი ცომს იღებს, მარტო ცომს არ იღებს. დიდი ალბათობით ზღუდავს სხვა კალორიებს, რომლებიც ამ ცომეულიდან გადაეჭარბებოდა. ან ცომეულთან ერთად მიიღებდა, მაგალითად ტკბილ სასმელსაც ამოიღებს თუ ცომეულთან ერთად აქამდე ტკბილ გაზიან სასმელს მიირთმევდა. ანუ ეს ნაბიჯი სწორიც არის და არასწორიც. უფრო მეტად არასწორია. არასწორია, იმიტომ რომ ცომეულის ამოღება მაშინ როცა არის გამართლება წონის კლუბის გზაზე, არ ნიშნავს რომ ერთადერთი აუცილებელი გზაა. ანუ მე შემიძლია ვჭამო ცომეული და ამასობაში სასურველი შედეგი მივიღო. მაშინ კითხავს ვამთ, ცომეული რატოა პრობლემა? რა არის ამ ცომში ისეთი, რომელიც ჩემი გასუქების წინაპირობაა? პასუხია, მეტი კალორიები ნუტრიენტებთან შედარებით. ანუ გააჩნია რა ცომეულში, მე თუ ჭამ ხაჭაპურს, მაძლევს ცომი ნახშირწყლებს ძირითადად და მაძლევს ხაჭაპური ყველი ძირითადად ცხიმებს, ნაჯერ ცხიმებს. მე თუ ცომეულიდან ჭამ პურ ფუნთუშეულს, რომელშიც სხვა ნუტრიენტი არ ფიგურირებს, ანუ ძირითადად ნახშირწყლების და ცხიმების მარტივი შემცირების გზაა. თუმცა ეს გზა ისეთივე ეფექტური იქნება, რამდენადაც დამოკიდებული იყოს შენი კვება ძირითადად ცომეულზე აქამდე. ანუ მე თუ ჩემი კალორიების ნახევარს ცომეულიდან ვიღებდი და ვაჭარბებდი, თუ ცომეული ამოვიღე, კალორიების ნახევარი შემეზღუდა თავისით, ვიგებ. ეხლა აქ მეორე კითხვაა, რამდენ ხანს შევძლებ უცომეულოდ ცხოვრებას. იმიტომ რომ რამდენადაც მეტ შედეგს მომცემს ცომის ამოღება, ანუ იმდენად მეტი პორცია ეწია ჩემ რაციონში და ანუ იმდენად გამიჭირდება მის გარეშე ცხოვრება. შესაბამისად, ცომეულის ამოღება სწორი სტრატეგია არ არის პირველი ნაბიჯად. ცომეულის ამოღება არის გზად თამდევი ფაქტორი, იმიტომ რომ როცა ვიწყებ შევსებით და არა ამოღებით, როცა ვიწყებ ცილის შევსებას, რომელიც უფრო მაკლია, ბოჭკოს შევსებას, რომელიც უფრო მაკლია, ამას თანდევ ნაბიჯებად მოყვება ცომეულის შემცირება, იმიტომ რომ აღარ მშია. მე თუ ემოციურად არ ვარ ამ ჩემ ცომეულს დამოკიდებული, ადეკვატურად შევსების მერე ხდება ცომეულის გამოკლება რაციონიდან. ეს ცომეული არ გაამართლებს ამოღება მაშინ, თუ მე ისედაც არ ვიღებ ცომეულს და 1-2 პურის ნაჭერი, რომელიც მიყვარს და სიამოვნებს იყო აქამდე ჩემი ნაწილი და იმიტომ რომ გამიგია რომ ცომეული ცუდია და ჩემ სიმსუქნეს განაპირობებს, ამიტომ ეს 1-2 მთელმარცვლოვანი პურის ნაჭერი თუ ამოვიღე, მე უკეთესი გავუკეთე ჩემ კვებას თუ უარესი, კაცმა არ იცის და ცალსახად უარესი გავუკეთე ჩემ ემოციურ დამოკიდებულებას საკვებთან დაკავშირებით. ანუ ცომეული ამოვიღე და 6-ის მერე ავჭამ, ორივე არის ისეთი ნაბიჯი, რომელშიც არ მესმის საიდან მოდის კონტროლი კალორიებზე, მაგრამ ამართლებს თუ ეს ყველაფერი დაემთხვა ერთმანეთს, ოღონდ მოკლევადაში. ანუ უფრო მეტად არასდროს არავისთვის მირჩევია ცომეული ამოიღე რაციონიდან, იმიტომ რომ ვიცი რომ გაუაზრებელი ნაბიჯია. ანუ რეალურად რომ დაიკლებს ადამიანის წონას, იმას კი არ იფიქრებს რომ მე იმიტომ დავიკელი რომ კალორიები შევზღუდე, ან და ჩავანაცვლო სხვა სწორი ნუტრიენტებით. არამედ იფიქრებს რომ აჰა, ცომი თუ რომ მას უქებდა. იგივეა 6 მერე ჭამაზე ეს თუ ორივე კომბინაციაშია. ანუ ბოლოს პროცესს ვამთავრებ და პროცესით ვერაფერს ვსწავლობ. ამიტომ დიდი ალბათობით ვიმატებ იმ წონას და მე ისევ ცომეულის აკრძალვაზე გადავდივარ. კაი, შენ ახსენე, რომ ცომეულში დიდი ნაწილი როგორც წესი კალორიებს უჭირავს, თუ ცომეული ძალიან უყვარსო, კალორიების დიდი ნაწილი უჭირავსო. შეიძლება. ხო, პროპორციულად, ანუ მე თუ ცომეული ამოვიღე,
პოტენციურად რამდენი კალორია შეიძლება ამოვაკლო ჩემს ყოველდღიურ კალორიურ რაოდენობას, რომელსაც ისედაც სტანდარტულად ვიღებ ხოლმე. ძალიან ვარირებს ცომეულში. იმიტომ რომ კალორია, რომელიც შეიძლება მივიღო 1 ნაჭერი ხაჭაპურისგან, არ არის კალორია, რომელსაც მივიღებდი 2 ნაჭერი ხაჭაპურისგან. ან კალორია, რომელსაც ვივსებდი ფუნთუშეულით და უფრო მეტად პურით, ვარირებს, არ ვიცი. 500 კალორიის დეფიციტი შემიძლია განსაზღვრო, თუ ვიცი რომ ცომეული მიყვარს და ბევრს ჭამდი და ერთიანად ამოვიღე. ამ შუალით შეიძლება მეტიც დავზოგო. თუმცა საშუალოდ თუ გამოსაშუალოებინებ, ალბათ 500 კალორიის დეფიციტი შეიძლება შევქმნა პურ-ფუნთუშეულის ამოღებით რაციონიდან. კაი, ეხლა ნახე, შენ რო ამოფრო 500-იანი დეფიციტი შეიძლება შევქმნა. თუ პირველი ნაბიჯი არის რომ პურ-ფუნთუშეული ამოვიღე, ეგ რთულად ასწავი, იმიტომ რომ 500 კალორიანი დეფიციტში წავედი ეგრევე, თუ იმიტომ რომ ცომეულზე ემოციურად მიჯაჭვული ვარ და ძალიან მიყვარს. თუ ფიზიოლოგიური კალორიების დეფიციტის გარდა არის კიდე სხვა რამე. ძალიან კაი კითხვა. ანუ იმიტომ შევდება რომ კალორიების დეფიციტში ვარ თუ იმიტომ შევდება რომ მომინდა და გამახსენდა და მომენატრა. უფრო მეტად იმიტომ რომ მომინდა გამახსენდა და მომენატრა. თუ ერთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი ნაწილი, მე თუ პურფუნთაშეული ამოვიღე და ეს ადამიანი ვარ, ვინც ჯანსაღობაზე გადასვლისას ესეთ გადაწყვეტილებებს იღებს, დიდი ალბათობით 6-ის მერე ჭამაც აღვრძალე, დიდი ალბათობით ტკბილეული შეუზღუდე და მათ შორის ხილსაც აღარ ვიღებ, იმიტომ რომ გამიგია რომ ტკბილია ხილი და არ შეიძლება. ანუ მე თუ პურფუნთაშეული ამოვიღე მარტო ამით არ ვიწყებ. სხვა რაღაცა ესეთ კუმულაციურ დეფიციტებსაც ვიქმნი, რის გამოც მაგ წერტილში შეიძლება იმდენად მომშივდეს რომ 800 კალორიან დეფიციტზე მოვექცე, ან 800 კალორიაზე ნაკლები მივიღო ყოველდღიურად და ფიზიოლოგიურად ისე მომშივდეს რომ ჩემი მადა ვეღარ გავაკონტროლო. მაგრამ როგორც წესი ამასთან ერთად წინ წამოსული ფაქტორი, რის გამოც მეორე ორშაბათიდან ისევ პურფუნთშეულით ვაგრძელებ ჩემს ცხოვრებას, არის ემოციები მიმტყუნებს, ნებისყოფა აღარ მეყოფა. მაშინ როცა შეიძლება ორივე იყოს, ნუტრიენტული დეფიციტისგან გამოწვეული მადისმატება და კალორიების დეფიციტი და ემოციების გამო, როგორც წესი ემოციებით იწყება და დროთა განმავლობაში აი გაუძალიანდი. გადავაგორე, დღეც გადავაგორე, ხვალ ერთი კვირა, ორი კვირა გადავაგორე და უკვე ნუტრიენტების და კალორიების ჭარბი დეფიციტი შემოდის საქმეში. კაი, ეგ რა წერტილია, რომელიც შეიძლება ფიზიოლოგიურად ადაპტირებადი გახდეს, ანუ ორგანიზმისთვის რომ მე 2 კვირა გავუძელი, რა პერიოდის მერე თუ არის რამე ეგეთი პერიოდი, რა პერიოდის მერეც მე გაძლება კი აღარ მიწევს, შევეჩვიე. ხო, არა, არ დადგება იქ პერიოდი თუ აკრძალვას და ამოღება არ შეცვალეთ ჩანაცვლებით. ანუ მე თუ ეს ყველაფერი ამოვიღე და გავაგრძელე ულტრა დაბალკალორიული დიეტით კვება, სადაც არც პურფუნთუშეული და რაც მიყვარდა, მოდი ესე განმაზოგადოთ, რაც მიყვარდა ის არ არის. თუ ამას გავაკეთებ, საბოლოო ჯამში მივდივარ წერტილამდე, სადაც მე ვერ ვეგუები ამ წერტილს. მე თუ არ დავიწყე სხვა სწორი ნუტრიენტების შემოტანა. ანუ ამ გზის ერთადერთი სწორი გზა, რომელსაც გავივლი, არის ამოვიღე კი არა, ჩავანაცვლე. თუ ჩავანაცვლო და ჩავანაცვლო სწორი ნუტრიენტებით, მეტი ცილით, მეტი ბოჭკოთი, მეტი ჯანსაღი ცხიმებით, ორკვირიანი ადაპტაციის მერე თუ ჩემი ქცევაც წამომყვა, ემოციურად ისე დავსტაბილურდები, რომ უკან აღარ წავალ. გავიგე, ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი თქვი მანდ, ერთი ცილით ჩავანაცვლო, მეორე ბოჭკოთი. კი. ცილით ჩანაცვლობის შემთხვევაში იქნებ რომ ანაცვლობ, ხორცი არ მიყვარს. კვერცხი? კვერცხი მიყვარს, მაგრამ რამდენი ცილა უნდა მივიღო? შეგიძლია დააბალანსო რძის პროდუქტები? შეიძლება. პარკოსნები? ნაკლებად თუ მბერავს? კარგად დაამუშავე, წყალში ჩაალბე წინა საღამოს და იქნებ მომზადების წესშია პრობლემა. კაი, მაგას რატო გეკითხები? ადამიანები, რომლებიც ცხოველურ პროდუქტებს არ ჭამენ, მაშინ მაგათ რა უნდა გააკეთონ? ეგ როგორ უნდა და ჩანაცვლება როგორ უნდა მოახდინონ? ეგ ცილის ნაწილში ერთი კითხვა და მეორე ასევე ბოჭკოს ნაწილში. ბოჭკოს როგორ ვანაცვლობ? რამე თუ მებოსტნეული არ მიყვარს, ან თუ ჭამ, მაინც ცოტა ვჭამ, ან იშვიათად, იმიტომ რომ ან გაკეთება მეზარება, ან რაღაც მსგავსი. არის რამე რითიც შემიძლია ბოჭკო ალტერნატიულად შევივსო, საკვები დანამატით, ან რამე სხვა მსგავსით. კაი, მოდი დავიწყოთ ჯერ ცილის ნაწილით. მე თუ არ ადამიანი, ვინც ექსკლუზიურად მცენარეულ კვებას მიყვება, ან ხორცი არ მიყვარს, ან ვირჩევ რომ არ ვჭამო. ამ დროს ცილის მენეჯმენტი არის მეტი თავსატეხი, მაგრამ პროცესში გამართლებადია. უბრალოდ მეტი ცოდნა მჭირდება და კონტროლი ჩემ ქცევებზე. ანუ მე თუ ცხოველურ პროდუქტებს არ ვიღებ, დიდი ალბათობა არსებობს თუ კვებას არ დავაკვირდი, ნუტრიენტების დეფიციტში წავიდე. თუმცა ყოველთვის ესე არ მოხდება. მაგრამ აქ ცოდნა მჭირდება, რისი ცოდნა, რა არის ცილის წყაროები, რომელსაც მცენარეულ პროდუქტებში ვპოულობ. ეს ცილის წყაროები არის ძირითადად პარკოსნები, ოსპი, ლობიო, ბარდა, მუხუდო.
შემოდის მარცვლეული და მთელმარცვლოვანი პროდუქტები, რაც არის ხორბლის მთელმარცვლოვანი ჯიშები, შვրია, მთელმარცვლოვანი წიწიბურა, რომელშიც ციlaსაც ხვდები და ამასობაში ბოსტნეული, რომელიც ასე თუ ისე ციlaსაც მაძლევს. მე თუ ეს ყველაფერი გავაკეთე, ანუ ცილის ბალანსის შევძელი მაშინ, როცა ცხოველური პროდუქტები არ მიყვარს, ან იშვიათად მივირთმევ, უკვე ბოჭკოს პრობლემაც მოგვარდა. იმიტომ რომ კომბინაციაში სადაც ხვდები ცილას, ასევე ხვდები ბოჭკოს და მცენარეული კვების სტილი თუ რამით არის ცნობილი ჯანმრთელობისთვის დადებითი ეფექტი არის ის, რომ მეტი ბოჭკო შემოდის შენ რაციონში. ანუ ექსტრემალური შემთხვევები არსებობს, სადაც არაჯანსაღ ვეგანურ ან ვეგეტარიანულ დიეტას მივყვები. არაჯანსაღი რას ნიშნავს? ვეგანური და მცენარეულია პურფუნთუშაული, მცენარეულია ლობიანი, მცენარეულია კარტოფილი ფრი. ანუ მე თუ აქეთა უკიდურესობაში ვარ გადაჭრილი, რთულია. მაგრამ ძირითადად სწორ დაბალანსებულ მცენარეულ კვების სტილს თუ მივყვები და ვიცი ცილის წყაროები როდის და როგორ შევივსო, ამ ყველაფერს კომბინაციაში ბოჭკოც მოყვება. ამიტომ ჩვენ კვებას არ უნდა შევხედოთ როგორც ცალკე აღებულ ნაწილებს და ცალკე აღებულ მაკრონუტრიენტებს. ყველა კვებაზე ვიფიქრო, რომ ეს არის სკივრი. ზოგიერთ საკვებში ისეთი სკივრია, რომელიც მეტად მდიდარია და ზოგიერთი არის სკივრი, რომელიც რამდენიმე მონეტა შეიცავს მხოლოდ. თუ გავაკეთე ორიენტირება სკივრზე, რომელიც სავსეა ნუტრიენტებით, უკვე აღარ მაქვს სადარდებელი, რომ კალორიებში ისე გადავამეტო, რომ ნუტრიენტებიც ვერ მივაყოლო თან. ანუ თუ გადავამატებ ეს ნუტრიენტულად გადავამეტებ. მან დავაზუსტებ, შენ გაქვს ბევრჯერ ნათქვამი და ვიდეოც გვაქვს ჩაწერილი თავის დროზე ესენციურ ამინომჟავებზე, ხო? ანუ 9-დან 7 იღებ მცენარეულ კვების დროს და 2 გაყლდებაო. სწორად მახსოვს თუ მეშლობა რამე? სწორად გახსოვს, რომ ამინომჟავები და ესენციური ამინომჟავები მნიშვნელოვანი სამართავი თემაა, თუ ექსკლუზიურად მცენარეულ კვების სტილს მოუყვები. ხო, აი მან და სრულყოფილად ვერ იღებ მაგას ამობ. აი ეს არის უკვე სრულყოფილი ცილის ნაწილი. აი ეგ მინდა დავაზუსტო, როდესაც ჩანაცვლობაზე ვსაუბრობთ, მე თუ სრულყოფილად არ ჩავანაცვლე, ეგ ჩემთვის მაინც პრობლემა იქნება? პრობლემა იქნება, კი, მაგრამ ნაკლები პრობლემა იქნება შენ თუ ცილის ჯამუროდენობას შეძლებ და მიიღებ. ანუ ეხლა გავამარტივოთ და მოდი ცილაზე დავსვათ კითხვა. რეალურად შენი კითხვაა, მე შეიძლება ცილა ჩავანაცვლო და მცენარეული წყაროებიდან მივიღე. ჯამურიოდენობა ცილის რაც მჭირდებოდა. მაგრამ იგივე ხარისხის ცილას ვიღებ და ხარისხში აქ არ გულისხმობთ გაფუჭებულია, ძველია თუ ნაკლებად სურნელიაზდეს. ცილის ხარისხი განიმარტება როგორც ამინომჟავების შემადგენლობა. ეხლა არის ამინომჟავები. ამინომჟავები არის ცილა თუ ადამიანის საშენი აგურია, ეს აგური რო კუბიკებად იყოს დაშლილი, აი ესენი არიან ამინომჟავები. ანუ ცილის შემადგენელი პატარა აგურები. ეს ჩემი კუბიკები, ანუ ამინომჟავები არის ისეთი ამინომჟავები, რომლებიც ზოგიერთი აუცილებლად უნდა მივიღო გარემოდან, საკვები დანამატის სახით და ესეც ესენციურ ამინომჟავებს უწოდებთ. რას ნიშნავს ეგ? აი ესენციურ ნიშნავს, რომ მჭირდება და გარემოდან უნდა მივიღო აუცილებლად. ანუ ორგანიზმი ვერ წარმოქმნის? ანუ ორგანიზმი ვერ წარმოქმნის. დანარჩენი ამინომჟავების, რომლებიც აუცილებლად მჭირდება, რომ მქონდეს, მაგრამ მათი წარმოქმნა ჩემ ორგანიზმს შეუძლია. მაგიტომ 9-ზე ვამახვილებ ყურადღებას 9 ესენციურ ამინომჟავაზე და ვიძახი, რომ ცხოველური პროდუქტები ყველა გამონაკლისის გარეშე შეიცავს 9 კუბიკს. ამ ცილის საშენს. მცენარეული პროდუქტები გამონაკლისის გარდა თითქმის ყველა არასრული ცილა. ანუ ამ 9-დან აკლია 2, აკლია 3 და ეს დანაკლისები განსხვავებულ მცენარეებს განსხვავებული აქვთ. ანუ ჩემი სტრატეგია იმის მერე რაც ზრუნავ რაოდენობაზე არის უკვე 9 ესენციური ამინომჟავა მოვახვედრო ჩემს ორგანიზმში მცენარეული წყაროებიდან. ამისთვის აქვს მარტივი კომბინაცია. ანუ მე შემიძლია ვიღო ცილის შემცველი პროდუქტი მცენარეებიდან ერთი და მეორე ორივე ერთად მივირთვა ან დღის განმავლობაში მაინც ერთად მოვაქციო და 9 შევივსო. ამის მარტივი მაგალითია პარკოსნები, ოსპი, ლობიო, ბარდა, მუხუდო და ბურღულეული, ბრინჯი, წიწიბურა, ხორბალი. ის რაც აკლია ერთს პარკოსნებს ამინომჟავების ნაწილში, აქვს მეორეს ბურღულეულს და რაც აკლია ბურღულეულს, აქვს პარკოსნებს. ამას ვწოდებთ კომპლემენტარულ ცილებს. სადაც ჩემი 9 ამინომჟავა მოხვდა ჩემს ორგანიზმში, თუმცა ორი განსხვავებული წყაროდან. ესეთივე ასევე პარკოსნები, ოსპი, ლობიო, ბარდა, მუხუდო და თხილეულთესლეული, ნიგოზი, ნუში, სელის თესლი. აი ეს ყველაფერი თუ გავითვალისწინე ჩემ რაციონში და როიცოდე ჩვენ კვებაში სამარხო მარტივი კომბინაცია არის კიტრი, პომიდორი, სალათა, ნიგზით და ლობიო. თხილეულთესლეული და ერთი პურის ნაჭერი ზემოდან მარცვლეული
პარკოსნებით ხილეულთესლაული მოვიდა ჩემამდე. ანუ სწორი მიმდევრობები არსებობს თუ ვიცი ამის კონტროლი. მაგრამ ეხლა კითხვა ისმის, ყველაფერი ვაკონტროლო? აქ არის პასუხი დამამშვიდებელი. ჯერ დარწმუნდი, რომ ცილის ჯამუროდენობას იღებ დღის განმავლობაში რაციონიდან, რაც გჭირდება და ეს არის 0.8 გრამი კილოგრამზე, ანუ 100 კილოგრამი ადამიანი 80 გრამ ცილს უნდა იღებდეს. მე თუ დავწმუნდი, რომ 80 გრამ ცილს ვიღებ და ისეთი ნაბიჯები გადავდგი, რომელსაც შევინარჩუნებ, ანუ მარტო დღეს კი არ მივიღე 80 გრამი, ხოლაც მივიღე, ზეგაც მივიღე. როცა ეს ამოვწურე და ჩემ ცხოვრებაში დავნერგე, აი ამის მერე გადმოვიტანო ჩემი გონება, თუ მაქვს ამის ფუფუნება, რომ დამატებით რამეზე ვიფიქრო, უკვე ამინომჟავების შევსებაზე. რაც ვიცით არის ის, რომ თუ ცილის ჯამურიოდენობა შევკარი, რაც მჭირდება, შეიძლება ამან დააბალანსოს ის ნეგატივი, რაც ესენციური ამინომჟავების ვერ მიღებას ექნებოდა. ამიტომ ჯერ ვფიქრობ ჯამუროდენობაზე და თუ გამომიჩნდა თავისუფალი ტვინის სივრცე დღის განმავლობაში, ვფიქრობ ესენციურების შეჯამებაზე, რომ სრულყოფილი ცილა მივიღო. გავიგე. ბარემ რადგან ცილებზე ვართ. ცილის ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია რა არის ორგანიზმში? ანუ რა როლი უჭირავს? ყველა მაკრონუტრიენტს უჭირავს თავისი წამყვანი როლი, თუმცა გადაფარვადია მათი ფუნქციები. ცილაზე შუაღამე რო გაგაღვიძო, უნდა მითხრა, რომ ცილა არის ორგანიზმის საშენი მთავარი მასალა. ადამიანის ორგანიზმი შედგება 70% წყლისგან. დარჩენილი 30%-იც 90% ცილები ვართ. ამინომჟავები, რომელმაც თავის ფუნქცია შეასრულა, ასრულებს ფუნქციას და აშენებს რაღაცას. თუმცა მაგის მიღმა ცილას ისეთი როლი აქვს, რომელიც ბევრმა არ იცის. ცილას აქვს სატრანსპორტო როლი, ცილას აქვს სასიგნალო როლი, ნეიროტრანსმიტერები, რომელიც შენს თავის ტვინში ინფორმაციის გადაცემაზე არიან, პასუხისმგებლები შენს ბედნიერებაზე, თავის კარგად გრძნობაზე. დოფამინი, სეროტონინი გაიგია. ცილოვანი სტრუქტურებია. ცილოვანი სტრუქტურებია ჰორმონების უმრავლესობა. ცილოვანი სტრუქტურა არის ამასობაში შენი იმუნური მებრძოლი ჯარისკაცები, ანუ იმუნური სისტემა თურმე ცილებზე ყოფილა მიბმული. ოკეი. შესაბამისად, მაშინ როცა ცილა არის საშენი მთავარი აგური, ამის მიღმა სასიცოცხლო იმდენი ფუნქცია უკავია ცილას, რომ ალბათ პირველი რაზეც ვამოხლობთ ხოლმე ყურადღებას ყოველთვის არის ცილის ადეკვატური მიღება და მათ შორის მსოფლიო როცა იბრძვის შიმშილს და იმ ქვეყნებში სადაც უფრო მეტი პრობლემაა, პირველი დეფიციტის რისკი ცილაზე არის ყურადღება გამახვილებული. მინესოტას შიმშილის ექსპერიმენტი არის ჩატარებული ექსპერიმენტი, რომელიც მსოფლიო ომის შემდგომ ევროპის ქვეყნებში შიმშილიანობის ეფექტს საზღვრავდა. ანუ რამოსდის ადამიანს, რომელიც არის დეფიციტში. მარტო კალორიების დეფიციტში კი არა, ცილას ვერ იღებს, მინიმალურსაც კი. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საფრთხეები ექმნება ორგანიზმს, ამიტომ 0.8 გრამი კილოგრამზე დავიმახსოვროთ, საშენი მასალის მიღმა და კუნთის სიძლიერის მიღმა სასიცოცხლო ფუნქციები უკავია ცილას ორგანიზმში. აი ხა კუნთი ახსენე და ბარემ მაგ საკითხზე გავაგრძელოთ. დავიწყეთ წონის კლების ნაწილში, როცა ცომეული ამოიღო ადამიანმა. წონას როცა იკლებს. ვარჯიში მან რა როლს თამაშობს და როგორი ვარჯიში რა როლს თამაშობს? ვარჯიშს თუ გავიყვანთ ფიზიკურ აქტივობაში, როგორც ძალისმიერ ვარჯიშს. ანუ მაგ დროს იქ რატომ ჭირდება წონის კლობის დროს? და რა უნდა გავითვალისწინოთ ცილასთან მიმართებაში? წონის კლობის დროს კუნთური მასის აუცილებლობა ან ზრდის აუცილებლობა, ანუ ვარჯიში რესთვის მჭირდება? ვარჯიში მჭირდება ორი რამისთვის. ვარჯიშით მე შემიძლია მეტი კალორიები გავხარჯო დღის განმავლობაში და ვარჯიშით შემიძლია კუნთური მასა მოვიმატო. ეხლა კითხვა ისმის, რომელი რა ბენეფიტს მაძლევს და რა წილი უკავია შედეგის. მაგალითად მივიღე შედეგი -10 კილოგრამი, აქედან რა წილი იყო წამოსული კვებით რო ვამენეჯმენტე და რა წილი იყო წამოსული ვარჯიშით რომ დავიკელი. ჩვენ თუ ვიზახით რომ წონის კლების დროს მნიშვნელოვანი აუცილებელი ფაქტორი არის კალორიების დეფიციტი. იმაზე ნაკლების მიღება, ვიდრე გავცემთ. ეს აუცილებელი ფაქტორია, ამის გარდა ბევრი სხვა რამე შემოდის საქმეში, მაგრამ კალორიების თუ აქ ჭირდება. თუ კალორიების თუ ჭირდება, ეხლა კითხვა ისმის, მე თუ უნდა შევქმნა დეფიციტი. თუ შევქმნი 500 კალორიას დეფიციტს საკვებით, ცომეული ამოვიღე, თუ 500 კალორიას შევქმნი დღეში საათნახევარი მძიმედ ვარჯიშით, ორივე ერთნაირ შედეგს მომცემს? პასუხია კი, მაგრამ ამას აქვს რაღაც წერტილი. წერტილი, სადაც ფიზიკური აქტივობით დახარჯული კალორიები უპირატესობით სარგებლობს, მაგალითად ჩვენ რაც ვიცით, რაც ძალიან საინტერესო არის ის, რომ ვარჯიშით შექმნილი 500 კალორიის დროს რა მადაც მემატება, ანუ შიმშილის გრძნობა, ბევრად უფრო ნაკლებია, ვიდრე საკვებით რომ 500 კალორიის დეფიციტი შემექმნა. ანუ მადის კონტროლში ვარჯიშით შექმნილ კალორიულ დეფიციტს უპირატესობა აქვს. ანუ იგივე 500 კალორიან დეფიციტში ვარ, თუმცა უკეთ ვაკონტროლებ მადას.
პლუსი. მით უმეტეს თუ ჩემი მადა ემოციურ კვებაზე იყო მიბმული, ვარჯიში და ინტენსიური ვარჯიში, ვიცით რომ აქ ძალიან გვეხმარება. აქ პლუსი. მაგრამ ვიცით რომ არის რაღაც ზღვარი, რა ზღვარსაც რომ გადავყვეთ, ამის იქით კალორიებს ვეღარ ვწვავ ვარჯიშით. და ეს არის ადაპტაცია ძალიან ჭკვიანური, რომელიც ადამიანის ორგანიზმს აქვს, მათ შორის ემოციური. დაახლოებით 800,000 კალორიის წერტილია, რაც ვიცით კვლევებით, რის იქითაც, რაც არ უნდა ვივერჩოთ დღის განმავლობაში, დიდი ალბათობით მაღაზე მე დეფიციტში მარტო ვარჯიშით ვერ წავალ. კითხვა რატო? იმიტომ რომ ჩემი ფიზიოლოგიური ადაპტაციით მე თუ კონკრეტული ვარჯიში ძალიან დიდი კალორიას დამახარჯინებს, იქნება წერტილი, სადაც ისე მომშივდება, რომ თავს უღარ გავაკონტროლებ და საკვებს შევჭამ, ან პირიქით, დღეს რომ ვივარჯიშე 2 საათი და მე 1 საათი ფეხბურთი ვითამაშე, სახლში მივედი და იმიტომ რომ ამდენი ფიზიკური აქტივობა მქონდა, დღის განმავლობაში ნაკლებ სპონტანურ მოძრაობებს ვაკეთებ. წყლის მოტანა სხვავს თხოვ, პულტი მომაწოდეთ და მთელი დღე სავარძელში ვარ. ეს მნიშვნელოვანი ადაპტაციაა. ამიტომ მარტო ვარჯიშს ვერ ვეყრდნობით ხოლმე წონის კლებისას. მაშინ როცა ძლიერი ეფექტი აქვს 500 კალორიამდე, მათ შორის მადის მენეჯმენტში, კალორიის დეფიციტის შექმნაში, საკვებთან ერთად კომბინაციაში ვაკეთებ სასწაულს. მარტო ვარჯიშზე ვერ ვეყრდნობი კალორიების გაცემის ნაწილში, იმიტომ რომ თან კაცმა არ იცის რამდენი კალორია გავეცი, გააჩნია ჩემ წონას აქტივობა საათები ძირითადად მათ ყუებენ. კომბინაციაში თუ შემოვა კვება და ვარჯიში ერთად, იდეალური კომბინაციაა. ეხლა მეორე კითხვა. კუნთური მასას თუ ვიმატებ, ეს ვლაპარაკეთ, სად მეხმარება მეტი კალორია დავწვი. კუნთურ მასას თუ ვიმატებ, ეს მეხმარება წონის მენეჯმენტში, იმიტომ რომ გაგვიგია რომ კუნთი არის მეტაბოლურად აქტიური ქსოვილი, ანუ მეტ კალორიას სვავს. აქ არის ძალიან საინტერესო ნაწილი. სადაც ვიცით, რომ რამდენით მეტ კალორიას სვავს ჩემი კუნთი. 1 კილოგრამი კუნთური მასა, რომ დავიმატო, დღის განმავლობაში დავწვავ მთელი 14 კალორიით მეტს. 1 კილოგრამი კუნთური მასის მატება, ვინც ვარჯიშობს, იცის რამხელა ხათაბალაა. და 14 კილოკალორია, ვინც დიეტობს, იმან იცის, რომ არაფერი არ არის საერთოდ. ანუ რეალურად ის ნება, რასაც ამდენი ხანი ვიძახდით და ფიტნეს ინფლუენსერებისგან შევხვდრია, რომ კუნთი მოიმატე, იმიტომ რომ მე როცა იჯდები კუნთი იმდენ კალორიას დაწოვს, არაფერი რო არაკეთო, მაინც გახდები. არასწორია. სრული სისულელე, ხო? 14 კალორია 1 კილოგრამი კუნთისგან არის ცოტა, მაგრამ ეს არაკნინებს კუნთის ფუნქციას. ანუ ამით იმას კი არ ვიძახით, რომ კუნთის მასის მატებას მნიშვნელობა არ აქვს. რატო? იმიტომ რომ რაც უფრო მეტია ჩემი კუნთური მასა, მით უფრო მიადვილდება მოძრაობა და მოძრაობით რო კალორიებს წვავ, ეგ მეხმარება კალორიების მენეჯმენტში. ეს წონის კლუბის ნაწილში, თორე კუნთური მასის მატება, რო არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და სიცოცხლის გამახანგრძლივებელი ორგანო ასაკის მატებასთან ერთად, გულსიზავთა სისტემის ფუნქციისთვის, მეტაბოლური ფუნქციისთვის, შაქრის კონტროლისთვის, ამას გვერდს ვერ აუვალთ და არც ვაკნინებთ მის ფუნქციას. თუმცა, კითხვა, რატომ ხდება ისე, რომ 21 საუკუნეში მესმის, რომ მეტად უზივართ სამსახურში, მაგრამ ხალხმა მეტად დაიწყო ვარჯიში. გაიზარდა მიმართვიანობა დარბაზში, მათ შორის საქართველოში ბოლო 50 წელიწადში და კითხვა ისმის, მე კაი ვზივარ ოფისში, მაგრამ კვირაში 3 ჯერ თუ ვარჯიშობ. მარტო ეგ რატო არ არის საკმარისი ჩემი წონის მენეჯმენტისთვის? რატო გამექცა პროცენტი, 60% საქართველოში რატო არის ჭარბწონიანის დასრულების? იმიტომ რომ თურმე მარტო ეგ არ არის საკმარისი. მე რო ფიზიკურ კალორიების მენეჯმენტში, მე თუ ფიზიკურად სტრუქტურულად ვაბალანსებ კვირაში რამდენჯერმე ვარჯიშს, ეგ არ მიქმნის ისეთ შუალედს, რომ გული მშვიდად მქონდეს და მთელი დღე ოფისში ვიჯდე მერე. ამიტომ წონის კლებისას ფიზიკურ აქტივობას მნიშვნელობა უკავია, მათ შორის უფრო მეტად ემოციურ მადის რეგულაციის ნაწილში, მაგრამ კალორიების დეფიციტში წამყვანი, როგორც წესი, მაინც კვებითი ადაპტაცია. გავიგე. ეხლა მაინტერესებს წონის მატების ამბავი. იმიტომ რომ ერთი რო კომენტარებშიც დაგვიწერეს და ამავდროულად ყველა წონის კლუბაზე ლაპარაკობს, როდესაც არიან ადამიანები, ვისაც წონის მატების პრობლემა აქვს. და ჩემთვის ძალიან მარტივია, რომ რავი, ჭამე ბევრი და მოიმატებ, მაგრამ ალბათ ეგრე არ ხდება, თორე შეჭამდა ეგ ხალხი. და მან რა ხდება? წონაში რატო შეიძლება რომ ვერ იმატებდეს ადამიანი, ან რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მოიმატოს? რა პროცესი გადის? პირველი რაც უნდა ვთქვათ არის ის, რომ წონის კლუბა უფრო აქტუალურია ხოლმე ყველგან, მათ შორის სოციალურ მედიაში, ვიდრე წონის მატება. და გულისხმობ აქვს ხოლმე ადამიანებს წონის მატება უნდა და ჭირდება, იმიტომ რომ ამაზე არ ვსაუბრობთ როგორც წესი, იმიტომ რომ თავარი პრობლემა საქართველოში ჭარბწონიანობაა და არა წონის ვერ მატება. და მე კითხვა მოდის, კაცო, წონის მატება უფრო რთულია თუ წონის კლუბა? რთულიაში რას გულისხმობ, არის კითხვა. დროში გაწელილი თუ იქნება ესეთი, თუ დავაზუსტებთ, დროში გაწელილი დიდებოთობით წონის მატება უფროა კუნთური მასის ხარჯზე, ვიდრე წონის კლუბა.
მაგიტო თუ დროით შეოფასებ სირთულეს, ალბათ წონის მატებაზე ვიტყოდი, რომ უფრო რთულია, დროში გაწელილია, თუმცა სირთულე არის პირდაპირ პროპორციული რის გამო ვერ ვიმატებ წონაში. წონის მატების პრობლემა შეიძლება იყოს გამომდინარე სამედიცინო დიაგნოზიდან, შეიძლება იყოს ანორექსიის დიაგნოზი, სხეულის მასის დეფიციტი, მათ შორის ერთ-ერთი, რის გამოც მე ჭირდება ჯანმრთელობისთვის წონის მატება. მე მან შემოდი საქმეში, რომ შეიძლება ერთ პროფესიონალი არ იყოს საკმარისი, მხოლოდ ვარჯიში არ იყოს საკმარისი და ფსიქიატრია, ფსიქოლოგი იყოს საქმეში ჩასართავი, მათ შორის ნუტრიოლოგთან ერთად, იმიტომ რომ წონის დეფიციტი რამ გამოიწვია, ხდება თუ არა ფიზიოლოგიაში რამე, სასქესო ჰორმონები როგორ არის, ენდოკრინული ფუნქცია როგორ არის, ანუ ექიმი, ფსიქოლოგი, ფსიქიატრი ზოგიერთ შემთხვევაში ფიტნეს მწვრთნელი და ნუტრიოლოგი ერთად მუშაობენ, როცა სამედიცინო პრობლემაა არასაკმარისი წონა. მაგრამ ეხლა უმრავლესობაზე გადმოვერთოთ, ვისაც წონის მატება უნდა კუნთური მასის ხარჯზე. ანუ ეხლა არ ამიშავს რა, მაგრამ წონა რომ მოვიმატო გამიხარდება. წონა რომ მოვიმატო გამიხარდება ნიშნავს საიდან ვიმატებ წონას. წონის მატება მინდა კუნთის მასის მატების ხარჯზე. შესაბამისად, ეხლა შენ რომ მითხარი რომ მარტივია, მეტი ჭამე და მოიმატებ, კალორიებზე ნამდვილად ეგრეა, რაც მეც შეჭამ, მით მეტი დამარაგდება, მით მეც მოიმატებ. მაგრამ მე რო წონაში მატება მინდა კუნთური მასის მატება. მე რო წონაში კლობა მინდა, იქ მინდა რომ ცხიმი დავწვა. აქ მინდა რომ კუნთი მოვიმატო. ყოველ შემთხვევაში ძირითადად. შესაბამისად, ჩემი სტრატეგიაც ისე უნდა იყოს აწყობილი, რომ კალორიები თუ მჭირდება დღეში 2000 კალორია, 4000 კალორია კი არ მივიღო მეორე დღეს. იმიტომ რომ ამ დროს დიდი ალბათობით ცხიმოვანი მასა უფრო მალე დაგროვდება, იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმი ამაშია ეფექტური და არა კუნთური მასა. და მეორე წერტილი, კალორიებს თუ ვიღებ, კი არ ვაორმაგებ, ვიღებ რამდენიც მჭირდება, მაგას ვუმატებ 20%-ს. თუ მჭირდებოდა 2000 კალორია, 2600 კალორიაში რომ ვიტრიალო წონის მატებისას, მშვენიერია და დავრწმუნდე რომ კალორიების ნამატი იქნება განპირობებული მაღალცილოვანი პროდუქტებით. იმიტომ რომ ცილა პლუს ძალისმიერი ვარჯიში, კონკრეტულად თუ წონის მატება მინდა კუნთური მასის მატების ხარჯი და ადეკვატური კალორიების პროფიციტი, იდეალური კომბინაცია, რომელიც უნდა გელოდო და მოლოდინი ქონდეს, რომ დროში უფრო გაწელილი იქნება, ვიდრე შენი მეგობარი, რომელმაც, არ ვიცი, 3 კილოგრამი დაიკლო ერთ თვეში. გავიგე. კარგი. ეხლა ცილებთან ერთად, რადგან ცომეულით დავიწყე, მეორე საკითხსაც შევეხოთ, ისევ ნახშირწყლებს დავუბრუნდეთ. მეორე ნაბიჯი არის ხოლმე, რომ მე გაზიანს აღარ ვსვამ. უკვე 2 კვირა, უკვე 1 თვეა და მეტყობა ბიჭო, ნახე, ჩავეტია შარვალში. მაიკა კარგად მაქვს შემაქეს. და რაღაცა 6-4-ისკენ მიმავალ გზად ხედავენ ხოლმე, როცა ამოიღებენ კოკა-კოლას ან რამე სხვა მსგავსი სტილის გაზიან სასმელებს. რატოა ეგ სწორი, სად არის, რა კონტექსტში და რატოა ხოლმე შეცდომა? ან ზოგადად რა ხდება? ჯერ უნდა დავუსტოთ რა არის გაზიანი სასმელი. ბორჯომს არ გულისხმობ. რატო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს გონია რომ ბორჯომი და მინერალური წყლებიც ამოსაღებია რაციონიდან. იმიტომ რომ გასუქებს. ვა, ოკეი. ხო, ეს არასწორია. მინერალურ წყალს თავისი ადგილი უჭერს მით უმეტეს მოვარჯიშისთვის, მით უმეტეს ვინც ბევრ მინერალებს გასცემს უბთან ერთად ვარჯიშისას, ასე რომ გაუმარჯოს მინერალურ წყალს და საქართველოს მდიდარია ბევრი მინერალური წყლით. მინერალურ წყალს თუ გვერდზე გავიტანთ, თურმე მე გაზიან სასმელს კი არ გულისხმობ, გულისხმობ ტკბილ სასმელს. ტკბილი სასმელი, ანუ კოლა არის გაზიანი სასმელი. ფორთოხლის წვენი არის არადაგაზული სასმელი. ამიტომ კოლას არ ვირჩევ და ფორთოხლის წვენს ვსვამ. გრეიპფრუტის ფრეშს ვსვამ, რომელიც მგონია რომ უფრო ადეკვატური იქნება ჩემ ენდოკრინულ სისტემაზე შაქრების ნაწილში. კაცო, გრეიპფრუტი ბევრ ვიტამინს მომცემს და კოლა არ მომცემს, მაგრამ მე თუ ზრუნავ ჩემ მეტაბოლურ შაქრების მენეჯმენტზე, გაზიანი უნდა ამოვაკლო და ვთქვა ტკბილი სასმელი. თუ ტკბილ სასმელს ვიღებ რაციონიდან, რატომ აქ შედეგები? ერთი იმიტომ რომ მე თუ ტკბილ სასმელს სვამდი, შეიძლება რაღაცასთან ერთად სვამდი. ანუ კომბინაციურად ამოვიღე რაღაცები. ტკბილს და ცომეულს თუ ერთად ჭამდი, ცომეულ და ტკბილი სასმელი ამოვიღე და 500 კალორიის დეფიციტის ნაცვლად უკვე 800 კალორიან დეფიციტში წავედი. აქ მოდის მეტი შედეგი, როცა ესე კუმულაციურად ვიღებ რაღაცებს რაციონიდან. თუმცა ტკბილ სასმელზე როცა მიდგება საქმე, რას ვერჩი ამ ტკბილ სასმელს? ვერჩი იმას, რომ დამატებული შაქრების წყაროა. კაი და დამატებულ შაქრებს რას ვერჩი? იმას, რომ მაძლევს მეტ კალორიას არასაკმარისი ნუტრიენტული ღირებულების ფონზე. და კიდე ერთი წერტილი, ჰიპერგემრიელია. ჰიპერგემრიელია ნიშნავს, რომ მაძლევს მეტ კალორიას, თან არ მანაყრებს და დიდი ალბათობით კიდე მეორე ულფას დავამატებ ზემოდან. კიდე მეორე ულფას დავამატებ ზემოდან და დღის ბოლოს იმაზე მეტი კალორია მაქვს მიღებული, ვიდრე მჭირდებოდა, მაგრამ მაინც მშია. გავიგე, მაგრამ მე ხა შენ რასაც ამბობ. წარმოიდგინე Red Bull-ი, შაქრიანი და უშაქრო, ან კოლა, შაქრიანი, უშაქრო.
შაქრიანის ტკბილია და უშაქროც. და ერთი იგივე შედეგს მომცემს? არა. შაქრიანი გაზიანი სასმელი. გადმოვიტანეთ შაქრიანი სასმელი. ტკბილი სასმელი არასწორი ტერმინია, იმიტომ რომ ეხლა შენში გაუგებრობა გამოიწვია. ანუ შაქრებიანი სასმელი. სასმელი, რომელიც სავსეა დამატებული შაქრებით. უშაქრო კოლა და უშაქრო რედბული ამ შაქრების ბრძოლაზე როცა მაქვს საქმე და გადამეტებული კალორიების მიღებაზე 0 კალორია აქვს ორივეს. ერთთან მიახლოვებული, რომელსაც არაფერში ვთვლი. ანუ უშაქრო გაზიანი სასმელები ამოღებული ამ საუბრიდან. შეიძლება სხვა საუბარში წავიდეთ, იქ ქიმიკატები აქვს გარეული და ტკბილი, მაგრამ უშაქრო შაქრის ჩამოცვლებელი სხვა მეტაბოლურ პროცესებს იწვევს, ეგ სხვა სასაუბრო თემაა. მაგრამ საუბრობთ ახლა რეალურად შაქრის შემცველ სასმელზე. გავიგე. ანუ ნახშირწყლებზე საუბრობთ. ანუ საუბრობთ მარტივ შაქრებზე. ნახშირწყლებზე, მარტივ შაქრებზე კონკრეტულად. აი და ეს ნახშირწყლები რა არის? და რა როლი უჭირავს და რატოა მნიშვნელოვანი, საერთოდ რა ბიოქიმიურ პროცესებში არის ჩართული, რომელიც მნიშვნელოვანია ჩემთვის სასიცოცხლოდ და ფუნქციონირებისთვის. ეხლა მოდი ესე მოვიქცეთ, როგორც ცილაზე გამომახვილოთ ყურადღება, თქვათ ნახშირწყლები რაში მჭირდება და მე კარგი იქნება დავაკავშირებ წონის კლებას და წონის მატებას. იმიტომ რომ ორივე განსაჭიროა ამის კონტროლი. უეჭვალად. თუ ნახშირწყლებზე ვსაუბრობთ როგორც მაკრონუტრიენტზე, როგორც ცილაზე, უნდა ვთქვათ, რომ ცილაც და ნახშირწყალიც ორივე მაძლევს 1 გრამზე 4 კალორიას. ამის მიღმა უნდა ვთქვათ, რამდენი მჭირდება. შენი აზრით, ცილა უფრო მეტი მჭირდება თუ ნახშირწყალი? ნახშირწყალი მეტი მჭირდება დღის განმავლობაში. ეს სიახლეა უმრავლესობა ადამიანისთვის, იმიტომ რომ ნახშირწყლები მტრად ყავდა გამოყვანილი ბევრი წლის განმავლობაში. ჩემი კალორიების ნახევარი უნდა ეჭიროს ნახშირწყლებს. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ ნახშირწყალი დომინანტური ნუტრიენტია ჩემს რაციონში. თუ ეგრეა, რაში მჭირდება საერთოდ ნახშირწყლები? ნახშირწყალი არის მათ შორის კონკრეტულად გლუკოზა, ენერგიის მთავარი წყარო ადამიანის ყველა უჯრედისთვის. ზოგიერთი უჯრედისთვის ექსკლუზიურად სისხლის წითელი უჯრედები, ერითროციტები მხოლოდ გლუკოზაზე ოპერირებენ და ზოგიერთი უჯრედისთვის, მაგალითად ტვინის უჯრედისთვის, უყვარს შაქრისგან მიღებული კალორიები. მათ შორის მაშინაც კი, როცა კეტოზში ვარ, ან შიმშილობ, თავის წილ გლუკოზას მაინც წარმოქმნის, რომ მერე დაწვას. ანუ ენერგიის მთავარი წყარო არის გლუკოზა, ჩემი ორგანიზმისთვის დაბალანსებული დიეტის ფონზე. ეხლა კითხვა ისმის, აქ ვჩერდებით ნახშირწყლებში? პასუხი არა, იმიტომ რომ ენერგიის წყაროს მიღმა ბევრი სხვა ფუნქციაც უკავია. ნახშირწყლებიდან კონკრეტულად უნდა გამოვყოთ ბოჭკო, რომელიც არის ესეთი ნუტრიენტი ნახშირწყლების ტიპში, რომელიც ბევრ ჯანმრთელობასთან და სიცოცხლის გამახანგრძლივებელ ფაქტორთან არის დაკავშირებული, მათ შორის ნაკლებ სიმსივნეების რისკთან. ბოჭკო არის ნუტრიენტი ნახშირწყლებიდან, ისეთი მაკრონუტრიენტი, რომელსაც ძირითადად ხვდებით ბოსტნეულში, ხვდებით თხილეულ თესლეულში, ხვდებით ხილში, პარკოსნებში და ეს ბოჭკო მაძლევს ბევრ ბენეფიტს ძირითადად საჭმლის მომნელებელი სისტემის ჯანმრთელობის ნაწილში, ამასობაში მეხმარება გლუკოზის კონტროლში, ამასობაში მეხმარება ლიპიდური პროფილის კონტროლში, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი პლუს ჩემი მიკრობიომის ჯანმრთელობა, ბაქტერიების, რომელიც ჩემთან ერთად ცხოვრობენ ჩემს საჭმელობელ სისტემაში, საბოლოო ჯამში იმდენ ბენეფიტს მაძლევს, რომელიც ცდება ნახშირწყალი მხოლოდ ენერგიის წყაროა კონცეფციას. ნახშირწყლების როლი წონის კლებისას არის პირველი არ შევზღუდო არასაკმარისად, უკაცრავად არ შევზღუდო ზედმეტად. მე თუ დაბალ ნახშირწყლოვან დიეტაზე ვარ, ნახშირწყლები ჩემთვის ასევე ჰორმონულ ბალანსთან არის დაკავშირებული. მაგალითად, დაბალ ნახშირწყლოვან დიეტას ხანგრძლივად შეიძლება მოყვეს ჩემი ფარისებრი ჯგუფის ჰორმონების ფუნქციონირების დარღვევა. მერე მეტაბოლიზმი შემინელდა, საიდან ვერ გავიგე, კაცო, კარგი მეგონა ნახშირწყლები ამოვიღე და საბოლოო ჯამში ჩემ მეტაბოლურ ფუნქციებს შეუქმენი საფრთხე, იმიტომ რომ ფარისებრი ჯგუფის ჰორმონებზე არ ვიზრუნე. დაბალ ნახშირწყლოვანი დიეტის მიღმა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა ვთქვათ არის ის, რომ დაბალ ნახშირწყლოვანი დიეტის რო შედეგი უფრო მეტია ხოლმე პირველ კვირებში და მაგიტო გვიყვარს და გვიხარია დაბალ ნახშირწყლოვანი დიეტებით დაწყება ჩემი წონის კლების გზით, მეტი შედეგი მაქვს და მეტი мотиваცია მაქვს. უბრალოდ ეს შედეგი როგორც წესი ცხიმის წვის ხარჯზე კი არის წამოსული, სითხის დაკარგვის ხარჯზეა წამოსული. ეგ რატო ხდება ახსენი რა? ანუ სითხის დაკარგვა რა შუაშია მაინც ნახშირწყალთან. რა ბიოქიმიური პროცესია? გლიკოგენის მარაგი, ნახშირწყლების სამარაგო წყარო, რომელიც ჩემს ორგანიზმშია, როგორც წესი წყალთან ერთად ოპერირებს ქსოვილში, ძირითადად კუნჩი. მოიცა. ეხა ბარემ პროცესის ნაწილი რო ახსნა, რომ ადამიანმა უფრო კარგად გაიგოს. ეხა რამდენიმე წერტილი ახსენე. ახსენე, რომ არის ისეთი ორგანოები, რომელიც ექსკლუზიურად გლუკოზაზე მუშაობს ან ძალიან უყვარს. ეხა ვთქვათ, გლუკოზა რა არის? რა კავშირშია მაგალითად ნახშირწყლებთან
და მე მე რო პირველ ლუკმას ჩავიდე პირში, ნახშირწყალს თუ ვიტყვით რომ არის ბანანი და ბანანი ნახშირწყალია. აი პირში ჩადებიდან რა ხდება და გლიკოგენში როგორ აღმოჩნდება? ეს გლიკოგენი რა არის საერთოდ? და მე უკან თუ გამოდის, როგორ გამოდის და რა შემთხვევაში? ეს რა დინამიკაა და რა პროცესი არის, ეგრო უფრო კარგად დავუხსნათ. გლუკოზა არის ნახშირწყლის სახე. მარტივი ნახშირწყლები, მათ შორის გლუკოზა, როგორც მონოსაქარიდი. გლუკოზასთან ერთად მისი ძმობილი ვყავს გვერდზე ფრუქტოზა. ვყავს გალაქტოზა, რომელსაც ბევრს არსმენია და არ ითვალისწინებს ხოლმე, რომელიც რძის შაქრის შემადგენლობაშია. გლუკოზა არის ერთ-ერთი მონოსაქარიდი, მარტივი ნახშირწყალი. გლუკოზა შედის ბუნებრივად პროდუქტებში და ამასობაში შეიძლება მწარმოებელმა ანმე დავუმატო პროდუქტს. ზემოდან ჩაის შევყარე, ან პროდუქტს დავუმატე ნამცხრობის ან მაღაზიაში ნაყიდი უმრავლესობა პროდუქტის სახით. ეს ნახშირწყალი ჩემს პირის ზღურში რომ მოხვდა, დაიწყო მისი ფერმენტული დაშლა. ნერწყვში მაქვს ფერმენტები, რომლებიც ნახშირწყლებს შლიან. აგრძელებს თავის გზას კუჭისკენ, სადაც ნახშირწყლების ფერმენტული დაშლა არ არის მთავარი კუჭის საქმე და გადადის ნაწლავში. 12 გოჯა ნაწლავში, სადაც ხდება ნახშირწყლების ძირითადი პორციის დაშლა და საიდანაც შემდგომ ნაწლავიდან ხდება შეწოვა. შევიწოვე ნახშირწყალი მოხვდა სისხლში. სისხლში რომ მოხვდა, პირველად გაიქნა ღვიძლისკენ. ღვიძლმა მიიღო ნახშირწყლები, კონკრეტულად გლუკოზა, ფრუქტოზა ან გალაქტოზა. გლუკოზაზე რომ ვიმშელოთ, დაიწყო ხა ამ გლუკოზის გადათვლა. ჯერ განსაზღვრა, რამდენი გლუკოზა ჭირდება ორგანიზმს, სხვადასხვა ორგანოებს, გაუშვა, რა გლუკოზებიც დარჩა, განსაზღვრა აქედან რამდენი შემიძლია დავიმარაგო. იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმისთვის ენერგიის მთავარი წყარო თუ გლუკოზაა, მამასობაში ამ გლუკოზებს ვამარაგებთ. ვამარაგებთ გლიკოგენის სახით. წარმოიდგინოთ, გლიკოგენი არის ერთი დიდი ბურთი, სადაც პატარ-პატარა კუბიკებად გლუკოზები უზის. აქ შეიძლება იყოს 100-დან 30,000 გლუკოზის პატარა მოლეკულა ჩამჯდარი. საკმაოდ დიდი ბურთია და ეს ბურთი რაში მჭირდება, რომელიც ღვიძლში მაქვს? იმაში მჭირდება, რომ როცა სისხლში გლუკოზა ქვევითკენ წავა, იმიტომ რომ ადამიანმა თავისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე დაიცვას, ღვიძლმა თავისი დიდი ბურთიდან დაიწყოს გლუკოზების გაცემა. დონორი იყოს სისხლში გლუკოზის. კაი, ეს ღვიძლზე გავიგეთ. მეორე წერტილი ბანკი, სადაც გლუკოზები მარაგდება, გლიკოგენის სახით, არის ჩვენი კუნთები. და კუნთები უფრო დიდი ბანკია ბევრად, ვიდრე ღვიძლი იქნებოდა. კონტექსტისთვის 500-600 კალორია გლუკოზას თუ ამარაგებს ღვიძლი გლიკოგენის სახით, 1000-1500 კალორია, ან უფრო მეტი თუ მეტი კუნთური მასა მაქვს, შეიძლება დაამარაგოს კუნთმა. მაგრამ ერთი განსხვავებით. კუნთი არის ჟმოტი ბანკი. არასდროს გასცემს სისხლს უკან. თუ მიიღო, ციხეში ჩაკეტა თავისი გლუკოზა, სისხლში გლუკოზას არ გადმოუშვებს უკან. არც ერთ შემთხვევაში რაც არ უნდა ჰიპოგლიკემიისკენ წავიდეთ, შაქრის დეფიციტი რომ წავიდეს სისხლში. არის ჟმოტი. ჟმოტი იმიტომ რომ ბიოლოგიურად კონკრეტული ფერმენტი აკლია, რის გამოც უკან ვეღარ გადმოდის, ვერ იშლება ეს ჩემი გლიკოგენი, დიდი ბურთი ვერ ეტევა ვერც ერთ ქსოვილში. და კუნთი ინახავს თავისთვის. როდის? ინახავს ფიზიკური აქტივობის დროს. თურმე კუნთისთვისაც გლუკოზაა ენერგიის მთავარი წყარო ძირითადი ფიზიკური აქტივობებისას, რომელიც არის ინტენსიური, რომელიც ძალის მიერ ვარჯიშს გულისხმობს და იყენებს ადგილობრივად. აი ხა აქედან შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენ წონის მატებაზე. მე თუ ადეკვატური კუნთური მასის მატება მინდა, მარტო ცილა კი არ კმარა თამაშში და კალორიების მომატება. ნახშირწყლებიც უნდა მივიღო ადეკვატურად, რომ ხელი შეუწყო ისეთ იმდენ და ისე ინტენსიურ ვარჯიშს, რომ მე ამ ვარჯიშის დროს დაგროვებულმა სტიმულმა კუნთი გაზარდოს. და ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს მე ამ გლიკოგენის მარაგის უკან შევსებას. ვარჯიშის დროს დავხარჯე, ვარჯიშის მერე კვებით შევივსე. ამიტომ აქამდე თუ ცილაზე მქონდა გაჭედვა, რომ ვარჯიშს რომ მოურჩები, ვაიმე, სადმე პროტეინის შეიკი დამასხას ვიღაცამ თავზე, იმიტომ რომ კუნთი სწრაფად გაიზარდოს. როგორც ნახეთ კვლევებით, ამას ვეძახით პერიოდიზაციას. როდის ვიღებ ცილას, როდის ვიღებ ნახშირწყალს. ცილას თუ მე დღის განმავლობაში ვიღებ ჯამურს ადეკვატურად და თანაბრად ვანაწილებ ყველა კვებაზე, მშვენიერი ვარჯიშთან მიმართებით თურმე ნახშირწყლებს უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, როდის გადავანაწილებ. ვარჯიშის შემდგომ იდეალურ კომბინაციაში მაქვს დასმული 1:1-ზე პროპორცია. 30 გრამი ცილა, 30 გრამი ნახშირწყალი. ეს ვარჯიშის შემდგომ გულისხმობ საათნახევარში, 2 საათიან შუალედში. თუმცა რაც უფრო მაღალია ინტენსივობა, რაც უფრო სპრინტი გავაკეთე ბოქსი ვარჯიშზე ძალიან დავიხარჯე, ნახშირწყლების ცილი იზრდება.
ვიღებ ისე 30 გრამ ცილას 60 გრამ ნახშირწყალს. თუ ვარ მარათონის მორბენალი ან სპრინტერი და გიჟივით ვარჯიშობ, 30 გრამ ცილას ვიღებ 90 გრამ ნახშირწყალს ვარჯიშის შემდგომ. ანუ წონის მატების კონცეფციაში ადეკვატურ ვარჯიშის ხელშემწყობი ადეკვატური ნახშირწყლების მიწოდებაა. შესაბამისად, ცილაზე უფრო მეტად თურმე ნახშირწყლის პერიოდიზაციას ვაქცევ ყურადღებას, როდის ვიღებ ნახშირწყალს. პროპორციულობაში ცილა 30-ზე რატო ჩაკეტე? 30-ზე ჩავკეტე, იმიტომ რომ უმრავლესობა ადამიანისთვის 30 გრამი ცილა არის ცილის ისოდენობა, რომელიც კუნთში ცილის სინთეზს, ანუ კუნთის შენებას ჩართავს. მეყოფა საკმარისია 25-40 გრამი ცილა ერთულ უფაზე. აი ნახშირწყლების ნაწილში გლიკოგენის მარაგი იმდენადვე ამოიწურა, რამდენადაც ინტენსიური ვარჯიში მქონდა. შესაბამისად, უფრო მეტად ვძრუნავ რაოდენობის ზრდაზე ნახშირწყლების ნაწილში, ვიდრე ცილის. კაი, შენ რო თქვი რომ ვარჯიშის დროს, რაც უფრო ინტენსიურად ვარჯიშებ, გლიკოგენის მარაგი კუნთში უფრო მეტად იწურებაო და ამას მერე შევსება ჭირდება. კარდიოს შემთხვევაშიც იგივეს გულისხმობ? რატო ამბობენ ხოლმე რომ გაწყდი წელში ფილტვები ხელში დაიჭირე და მერე წონას დაიკლებ? ხო, კარდიო ვარჯიში არის ვარჯიშის ტიპი, რომელიც ორიენტირებულია კარდიოვასკულარული სისტემის გაუმჯობესებაზე და გაჯანსაღებაზე. მაგით თქვი კარდიო ვარჯიში. არ ქვია ცხიმის მწვალი ვარჯიში. მას ვეძახით, იმიტომ რომ კარდიო არის ისეთი ინტენსივობის ვარჯიში, რომელსაც თუ სწორი დროით ჩავატარებ, უფრო მეტ კალორიას დამაწვევინებს. ანუ მოცემულ მომენტში მე თუ 40 წუთი წონები ავწიე და 40 წუთი უწყვეტად ვირბინე, 40 წუთი უწყვეტად სირბელი უფრო მეტ კალორიას დამაწვევინებს, ვიდრე ძალისმიერი ვარჯიში დამაწვევინებდა. ამიტომ კალორიების დეფიციტში რა მეხმარება უფრო მომენტალურად ვარჯიშისას კარდიო ვარჯიშები. თუმცა ის ფაქტი, რომ ძალისმიერი ვარჯიში კუნთურ მასას მატებს და ეს კუნთური მასა მერე საშუალებას მაძლევს უფრო კარგად ვივარჯიშო, ეს ფაქტორი გვავიწყდება ხოლმე პროცესში. კარდიო ვარჯიშებით დავიკელი, ესეთი ცნება კვების მიღმა, კვებას თუ არ ვაკონტროლებ, ძალიან რთულია. იმიტომ რომ ბევრი წელში გავწყდი კარდიო ვარჯიში, ასევე გამოიწვევს მადის მატებას პირიქით, შემცირებას კი არა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ კარდიოს როგორ ვაკეთებ. ვიცი რომ ძალიან კარგია ინტენსიური ინტერვალური ვარჯიშები, HIIT, მაგალითად CrossFit-ი, რასაც ემსახურება, მაგრამ ვიცი რომ წელში გავწყდი საათნახევარი ვირბინე, კარდიო, მადას ისე გამიფრენს, რომ შეიძლება იმ კარდიოს დროს დამწვარი კალორიები ავინაზღაურო. ამიტომ ადამიანი უნდა დააკვირდეს თავისი ვარჯიშის ტიპს. თუ კალორიების მენეჯმენტია მისთვის მნიშვნელოვანი, განსაზღვროს ისეთი ვარჯიშის ტიპი და დრო, როცა თან კალორიები მადა უმცირდება, ამასობაში კალორიებს მაინც წვავს და მერე ბედნიერია კუნთური მასის მატებითაც. გავიგე. კარგი. ნახშირწყლების ცილები გავიგე. ცხიმი არის რამე კავშირში ამ პროცესში წონის კლობასთან ან მატების დროს? როგორც მაკრონუტრიენტი. კი, წონის კლობის დროს კავშირშია იმასთან, რომ დაბალცხიმოვან დიეტას არ მივყვე, იმიტომ რომ ჩემი ჰორმონალური სისტემის ჯანმრთელობა დავიცვა და ცხიმს ბევრი როლი უკავია, გარდა იმისა, რომ მე ვიცი, რომ ცხიმს ვამარაგებ და ცხიმი არ მომწონს. ისე რო ვამარაგებთ ცხიმის, მაგიტომ მოვედით კაცობრიობა და გავატონებული ცხოველები ვართ დედამიწაზე. და ეხა გვაწუხებს, იმიტომ რომ კალორიებთან უწყვეტი წვდომა გვაქვს და მე ვამარაგებთ, რა უნდა ქნას ამ ორგანიზმმა და ამარაგებს, საწაიღებს, ხوار დაწყობს თავისით, თუ არ შეულოცე. და ცხიმის ნაწილი წონის კლებისას ვაკონტროლებ რას, რომ ჩემი ჯანსაღი ცხიმების რაოდენობა ჩემი ჰორმონალური ჯანმრთელობისთვის შევინარჩუნო. ეხა საინტერესო რა არის? კალორიების მატებისას, უკაცრავად წონის მატებისას სად მეხმარება? წონის მატებისას მეხმარება იქ, რომ ცხიმისგან მიღებული კალორიები ერთ-ერთი მარტივი გზაა გავზარდო კალორიული ნორმა. ანუ მე თუ მჭირდება თითო კვებაზე 200 კალორიით მეტის მიღება, დავიდი გვერდზე ზეითუნის ეთი, რომელიც თან ჯანსაღია, თან კალორიული, დავასხი ისე რომ რაოდენობა არ განსაზღვრა და მოვიდა ჩემი 200 კალორია ჯანსაღი წყაროდან. ანუ ჯანსაღი ცხიმები ძალიან პრაქტიკული ხელსაწყოა კალორიების პროფიციტში წავიდე, ოღონდ junk food კი არ ჭამო, ჯანსაღად წავიდე ამ პროფიციტში. აი ეგ შემოდის ჩემი ჯანსაღი ცხიმები, როგორც ხელსაწყო წონის მატებისას. გავიგე და ბარემ რადგან თან ვარჯიშით საუბრობდით, რომელიც წონასთან კავშირშია, მან მაინტერესებს ჰიდრატაციის ამბავი. ანუ რაღაცა ძალიან გაბატონებული თემაა, რომ აი რო ვარჯიშობ და იმიტომ რომ მიშვებ სადღაც რომ ფილტვები ხელში უნდა მეჭიროს, ეგ იმას ნიშნავს, რომ სითხისგან ვიცლობი. იმიტომ რომ ისე ვუფლიანობ, რომ 5 პირსახოცი თან მოაქვს ჩემთვის. და ანუ ამ დროს ჰიდრატაციის ამბავს როგორ განსაზღვრო, ან ეს უფლიანობა რა არის საერთოდ? და როგორ ვივსები, ან რით ვიცლები? სითხით? მარტო? კარგი, ჰიდრატაციაზე ჯერ უნდა ვთქვა აუცილებლად ის, რომ ჰიდრატაცია არის სითხის და მინერალების ბალანსი ორგანიზმში.
სითხეს და მინერალებს, ანუ შენ რო კითხო და მისურითი ვიცლები, მარტო ოფლი სითხეა თუ მინერალებიც, სითხეა და მინერალებიც. შესაბამისად, მე თუ ვარჯიშობ, ჩემი სითხის საჭიროება იმატებს ვარჯიშთან პროპორციულად. მარტივი კალკულაციაა, ვარჯიშის თითო საათზე დავამატო 9 ლიტრა სითხე. სითხის საჭიროება ემატებს თუ მინერალების? ორივე. გავიგე. სითხე, ეხლა ჯერ ვსაუბრობ სითხეზე. რატო ვსაუბრობ სითხეზე? იმიტომ რომ რაც დამიცავს ნეგატიურისგან, ჯერ სითხის ბალანსი იქნება. აი მინერალებს როგორ ვივსებ ორ წუთში გადმოვალ მაგაზე, რომელიც კვებიდან სითხითო შემილია შევივსო. ვარჯიშის თითო საათზე ვამატებ 9 ლიტრა სითხეს. თუ გიჟივით ვიოფლიანე ის 1 საათი, ვამატებ 1 ლიტრა სითხეს. შესაბამისად, ვინც ვარჯიშობს, რამდენსაც ვარჯიშობს, იმის მიხედვით განსაზღვროს, რამდენით მეტი სითხე ჭირდება. ეხლა კითხვა ისმის, ვარჯიშამდე დავლიო სითხე, ვარჯიშისას თუ ვარჯიშის მერე. როგორც გაგიხარდება? კვლევები გვეუბნება, რომ უმრავლესობა ადამიანისთვის ვარჯიშის დროს ჰიდრატაცია არის რჩევა წყურვილისამებრ მოქმედე. თუ არ ვეხებით ელიტურ ათლეტს, რომელიც ძალიან დიდი ოფლს ხარჯავს ვარჯიშისას, უმრავლესობა ადამიანისთვის რჩევა ვარჯიშისას სითხე მიიღე წყურვილისამებრ. იდეალურ შემთხვევაში დაიწყე ვარჯიშის სწორი წყლის დონით და გააგრძელე ვარჯიშის სწორი წყლის დონით წყურვილისამებრ. ეს დამატებით 9 ლიტრა ყოველ 1 საათში გადაანაწილე ისე, როგორც გაგიხარდება და ორგანიზმი მოგთხოვს. თუ ეს ესეა, მე შემოვდივარ უკვე კითხვით მინერალებს კარგავ? 1 საათიანი ვარჯიში ისეთი ოდენობა მინერალების კარგვით არ ხასიათდება, რომ მე რამე ჩავრთო საქმეში. თუმცა, სწორედ იმიტომ, რომ მინერალების კარგვა ოფლთან ერთად პრობლემა შეიძლება იყოს აქტიური ათლეტისთვის, უმრავლესობა ჰიდრატაციის სასმელი მარტო წყალს კი არ შეიცავს, შეიცავს ელექტროლიტებს. მინერალებს, რომელიც ოფლის დროს გამოვყავი ოფლის დენისას. ამიტომ უმრავლესობა ადამიანს მინერალების შევსებაზე სადარდებელი არ უნდა ქონდეს თუ ჯანსაღადი კვებება და თუ პროფესიონალი ათლეტია, კრიტიკულად მნიშვნელოვანია სითხესთან ერთად მინერალებიც მიიღოს. ან ძვირადღირებული ლურჯი სითხე დალიოს, რომელიც ყოველ დარბაზის მაცივარში იყიდება, ან ბორჯომი დალიოს, რომელსაც იგივე ეფექტს მიიღებს მინერალები პლუს წყალი. ძვირადღირებული. მაგრამ გემრიელი კია. გააჩნია, რომელსაც აიღებს აქვს საშინელი გემოქ. ოკეი, გავიგე. აი, ეგ იყო სულ. სუპერ, შევხვდებით დარბაზში. კარგი იყო.